მოკლედ ხალხო, დღეს უნდა გითხრათ ისეთი რაღაც, რასაც ძალიან დიდი ხანი გიმალავდით. და არ დაიწყოთ ახლა რატომ მალავდი და ისა და ესა. ძალიან დიდი ხანია გიმალავთ ამას. თითქმის ორი თვეა უკვე. ხო და რას გიმალავთ ეხლა? მოკლედ ორი თვეა მე უკვე YouTube არხი მაქვს და არავისთვის არ მithქვამს. ანუ YouTube-ში არხი მაქვს გაკეთებული და ვიდეოები მიდევს, მაგრამ არავისთვის არ მithქვამს. დაჟე ჩემმა დაქალმაც არ იცოდა ის, რომ მე YouTube-ი მქონდა. ხო და მოკლედ არ მინდოდა რა მარტო რო ყოფილიყავი რა ამ თუზე რა, ხო და ახლა დღეს გავიგე რომ ანასტასიამაც შეიქმნა რა YouTube-ი რა და გადავწყვიტე რომ მეც მეთქვა თქვენთვის რომ მეც მაქვს YouTube არხი რა და ოთხი ვიდეო მიდევს, მაგრამ არც ერთი გავარდნილა. ანუ იცით რა არის, როგორ გითხრათ ეხლა, არ გავარდნილა, იმიტომ რომ ერთი გამომწერი მყავს, ისიც შემიდა. არა, ეხლა რო არ იცოდი ეხლა საიდან უნდა გცოდო და მე რო YouTube არხი მქონდა, ხო და მოკლედ გეუბნებით რომ მაქვს YouTube-ი, გავაკეთე და ელისაბედ არა ჩემი ამაწერია ინგლისურად. ხო და ამ იმაზე TikTok-ზე რა პროფილიც მიყენია, ის პროფილი, ის იგივე ფოტო მიყენია პროფილად YouTube-ზეც, მაგრამ მინდოდა რომ იგივე უსერნეიმი დამეწერა რაც მაწერია TikTok-ზე, მაგრამ YouTube-მა არ მომცანება, იმიტომ რომ არ შეიძლება, ანუ ვერ დავუშვებთ ამ უსერნეიმსო, ხო და შევცვალე მერე ჩემი სახელი გვარით ინგლისურად ოღონდ. ხო და მოკლედ რა ეხლა ერთი გამომწერი რა რად გამყავთ? ყავთ. ერთი გამომწერი რაღაცგან მყავს. გადავწყვიტე რომ ჩამეწერა ვიდეო და მეთქვა თქვენთვის რომ გადადით და გამომიწერეთ. ხო და მოკლედ ეხლა ვისაც არ გეზარებათ, ეხლა რატომ უნდა გეზარებოთ ხო? უცებ შევხვდეთ. მოკლედ გადადით YouTube-ზე და გამომიწერეთ რა, ხო და თუ ავედი 100 გამომწერზე რომ ავალ, მერე ვიდეოებს გადავიღებ. გეუნებით, 100 გამომწერზე როგორც კი ავალ, ეგრევე გადავიღებ რამე ვიდეოს. გაემზადეთ ჩემთან ერთად? არა. მთელი დღის ვლოგს, ერთი 23 წუთიან ვიდეოს. ხო და მოკლედ და მერე სკოლის ანბოქსინგსაც აუ, სო, უკვე თავში ყველანაირი აზრი მომდის, რა გადავიღო, ადრე და ტვინს ყველა წავდი, რა გადავიღო, რა გადავიღო მეთქი და ეხლა ყველანაირი აზრი მაქვს, ხო და მოკლედ გადადით დამაფოლოვეთ და 100 გამომწერზე ავალ თუ არა, ეგრევე გადავიღებ ვიდეოს. კი მიდევს ვიდეოები, ოთხი ვიდეო მიდევს, მაგრამ არა. იცი რები მიდევს? ცეკვები პროსტა. ეს და მერე მე ჩემ დაქალთან ერთად რო ცეკვა ანასტასიასთან ეგ ვიდეო და ერთი ვიდეო კიდე მიდევს ცეკვის გამოსვლაზე, ცეკვის გამოსვლა რომ მქონდა ბათუმში რომ ვიყავით, აი ეგ ვიდეო მიდევს. ხო და დამიწერეთ კომენტარებში გაგიხარდათ თუ არა მე რო იუთუბერი მე რო იუთუბერი გავხდი და კიდევ ყველაზე მთავარი ერთი გამომწერი მყავს და მჭირდება თქვენი დახმარება რომ გადახვიდეთ და გამომიწეროთ, რომ გავარდეს მერე ჩემი ვიდეოები გავარდეს და ბევრმა გაიგოს რომ მე YouTube არხი მაქვს და გამომიწერონ, ხო და მოკლედ რა ეხლა ნუ გეზარებათ, არ დაიზაროთ. მიდი, მიდი, მიდი. წადი, წადი, მიდი, მე აქ დაგელოდები შენ ოღონდ YouTube-ზე გამომიწერე, კაი? ხო და მოკლედ გამომიწერეთ რა YouTube-ზე. გამომიწერეთ. ხო და მოკლედ რა ეს მინდოდა რომ მეთქვა, რომ უკვე ორი თვეა YouTube არხი მაქვს, მაგრამ არ გეუბნებოდით. არავისთვის არ მithქვამს და ეს წამწამების წებოა, მაგრამ ვერ მოვიშორე. ხო და მოკლედ ორი თვე გიმალავდით იმას, რომ მე YouTube არხი მაქვს, ხო და იმედია არ გამგლიჯავთ, ხო? Calm down. იმედია არ გამგლიჯავთ, ხო? ალბათ, ხო? არა, რატომ უნდა გამგლიჯო? ეს თქვენთვის უკეთესი არ არის, უფრო უკეთესი არ არის, იმიტომ რომ მთელი დღის ვიდეოს, აი როგორ სამოგზაუროს მომწალა და ისე და ისე და ისე და აუ, სო, მოჩა აზრები მაქვს, მაგრამ ეს იქნება 1000-ში ერთხელ. აქამდე TikTok-ზე იყავით თქვენ და მერე YouTube-ს მერე მივხედავ. მოკლედ გადადით ახლა და გამომიწერეთ, რადგან ძალიან მჭირდება გამომწერები, იმიტომ რომ ერთი გამომწერი მყავს. ხო და როგორც გითხარით, 100 გამომწერზე ავალ თუ არა, ეგრევე გადავიღებ ვიდეოს. ხო, დიდ ვიდეოს, ერთი 23 წუთიან ვიდეოს. არა, რატო ავიჩემე ეს 23 წუთი? არ ვიცი, მაგრამ გეტყვით რატო ავიჩემე, იმიტომ რომ ის არის რა ქვია მაგას. რა ქვია, ნარუტოს სერიები ყველა 23 წუთიანია, ერთის გარდა, ერთი 24 წუთიანი და ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ყველა 23 წუთიანია ზუსტად. ხო და მოკლედ რა, ვიჩემე ეს, მაგრამ ერთი 23 წუთიანი არა, მაგრამ ერთი 15 წუთიან ვიდეოს მაინც გადავიღებ, ხო? 10 წუთიანი რა ჯანდაბაში გეყოფათ, ანუ TikTok-ზე 10 წუთიანს ხო ვდებ და იქ 15 წუთიანი იქნება, ან 20, ან 25. მოკლედ გადადით ეგ გამომიწერეთ. და წინასწარ დიდი მადლობა.